სიყვარული მარტო იმას იჯავს, დიდი ცხოველი მოკლათ. უბრალოდ ჯანიანი თოფიროა და აი კაი ძალა რო აქვს რა. ერთი ვიდეოთი გავამდიდოთ კიდე ქართული YouTube-ი. აი ესეთი თოფია, ქვია ადლერი, AD 500. ახლო მოიტანე. ადლერი AD 500. კალიბრი არის 308 ვინ. ვინც ვერ ერკვევით ვთქვათ კალიბრებში ან რაღაცა და შემთხვევით გადართეთ ამ არხზე, გაჩვენებთ ვაზნარი აი ამ ხელა. ეს არის ნატო სტანდარტის. ნატოს წვრილ-ამთქვივებში დებენ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის სანადირო ვაზნა. იყიდება, კაი ფასიც აღიც რა. თოფს თუ ყიდულობთ, მიაქციეთ ყურადღება, რომ აი ეს ვაზნა ღიდა 7 ლარი რა. რო ძვირიანი არ იყოს, თუ მიზანში სროლა გინდა და ისე რო ისიამოვნოთ სროლით რა, ძვირი სიამოვნება. მოდი ახლა თოფზე ვილაპარაკოთ. თოფი აი ეგ რო დახედო პირდაპირ რა, ვერ იტყვი რომ დიდი კალიბრია და რაღაცა რა. აი შეხედე თვითონ ხელში როგორ არის. არ ატოვებს იმის შთაბეჭდილებას, რომ დიდი კალიბრია და ასე შემდეგ.